უყურე ჩვენ კანონი გვასწავლის, რომ გზა შეიძლება იყოს ასფალტიანი, გზა შეიძლება იყოს ხრეშიანი, გზა შეიძლება იყოს მიწიანი. მიწის გრუნტიანი, გრუნტი ქვია. ეს გზის საფარი თავიდანვე გვეუბნება, რომ თუ მაგალითად აი ეს დანგრეული კამაზი არის ასფალტიანზე, ეს პარლამენტის წევრი არის მიწის გრუნტიანზე, გამიგე? და ეს პატარა საწყალი ნისან მიკრა არის ხრეშიანზე, კანონი განსაზღვრავს, გვეუბნება გასაგებად, რომ ჩვენთან სამწუხაროდ დააღებენ პირს, დორბლი ჩამოსდი, თუ დაინახეს მაგარი ნავაროჩენი ბრაბუსი. ვინ უყურებს ვინ სად არის? გაატარებენ ამ ბრაბუსს. ამ დროს შეიძლება ეს ბრაბუსი არის აი აქ, აი მიწის გრუნტზე. და იმას გატარება არ ეკუთვნის. ესე იგი, ჩვენთან პატივს ცემენ სამწუხაროდ მანქანის მარკას და მანქანის სახელმწიფო ნომრებს, გაიგე, გოიმურავ ქართულ ჯიგრულ პონტში. კანონის ფეხებზე კიდეა შენი ისა სახელმწიფო ნომრები და მანქანის მარკა. კანონი გეუბნება ვინ რომელ გრუნტზე ხართო. ის წავა პირველი. ესე იგი აქედან გამომდინარე პირველი წავა აი ეს დანგრეული კამაზი, იმიტომ რომ ასფალტიან გზაზეა. მივხვდი? წავა ესა, მეორე ვინ წავა, პარლამენტის წევრი თუ ეს საწყალი ნიშანი? ესა ხრეშიანი. მესამე წავა პარლამენტის წევრი, რომელიც გაგებაში არ არის ნახევარზე მეტ არ იცის მოძრაობის წესი. მივხვდი რა განსხვავება აქვს?